Dahlam nakhod rakhteba parlamenti shenobastan sadats bolo informatsiit randomime ateuli skolis mostsaulia shekrebili tken akhla kadrs pirdapiri eteris rejimshi uqurebt jerjerobit utsnobia tu sait gadainatsuleben aktsiis monatsileebi dges aseve teknikuri universitettan sheikriba aktsiis მონაწილეთა მეორე ნაწილი და უკვე მარიამ ქართველიშვილი გვეტყვის მათი გეგმების შესახებ. მარიამ, პირდაპირ ეთერში ხარ. ორი წერტილი იყო, სადაც დაანონსა და შეკრება ერთი მეტროდელისთან, მეორე წერეთლის მეტროსთან და საბოლოო წერტილი დანიშნულების იყო ტექნიკური უნივერსიტეტი, სადაც მსვლელობით მოვიდნენ აქ აქციის მონაწილეები. რამდენიმე წუთის წინ კი აქ აქციის ორგანიზატორებმა მიმართეს აქ შეკრებილ ადამიანებს, რომ რეალურ დანიშნულების წერტილი იყო დედაქალაქის მთავრობის შენობა, მერის შენობა, თუმცა როგორც ორგანიზატორები მათქვეს, იმის გამო, რომ სავარაუდოდ რაოდენობა აქციის მონაწილეების არ აძლევს საშუალებას გზის გადაკეტვის, სწორედ ამიტომ აქციის ორგანიზატორებმა რამდენიმე წუთის წინ გამოაცხადეს, რომ გეგმები შეიცვალა და ახლა რუსთაველზე მსვლელობით მიდიან აქ შეკრებილი ადამიანები. უნდა აღინიშნოს, რომ ორივე ლოკაციაზე შეკრებილებს წინ უძღოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. ისინი კორდონით იცავდნენ მათ უსაფრთხოებას, იმის გამო, რომ არ იყო საკმარისი რაოდენობა გზის გადაკეტვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა კორდონით მოაცილეს ორივე აქცია ტექნიკურ უნივერსიტეტამდე. რაც შეეხება ამ ადამიანების მოთხოვნებს, შეიძლება ითქვას, რომ ისინი ტელეკომპანია იმედის შეკითხვებს არ პასუხობენ და დუმილით ხვდებიან ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. ატე მარა ოდიში მარა არ დანიშნულობა ვაისა ვისო ბაბათო ყარიკი კომენტარს არ აკეთებს თქვენს არც თქვენ არ აკეთებს კომენტარს არც თქვენ კომენტარს არ აკეთებს ხო როგორც მაყურებელს უკვე უთხარი, აქციის დანიშნულების წერტილი იყო დედაქალაქის მთავრობის შენობა, მერია, თუმცა აქციის მონაწილეთა არასაკმარისი რაოდენობის გამო აქ თქვეს, რომ არის მაღალი რისკი დაკავების, შესაბამისად აქციის მონაწილეებმა უთხრეს, აქციის ორგანიზატორებმა უთხრეს აქ შეკრებილ ადამიანებს, რომ მათი გეგმები იცვლება და ახლა უთხრეს იმ ადამიანებს, ვისაც სურვილი აქვს წავიდნენ რუსთაველზე, ხოლო ნაწილი როგორც ჩანს იშლება. რაც შეეხება მოთხოვნებს, აქ შეკრებილი ადამიანების მოთხოვნა უცვლელია. ისინი ამბობენ, რომ ეწინააღმდეგებიან გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს და ითხოვენ ხელისუფლებისგან ამ კანონის უკან გაწევას. როგორც ხედავთ, შეძახილები არის უცვლელი, აქ პერიოდულად რთავენ სიმღერებს და ასე ატარებენ აქციის მონაწილეები ახლა აქციის მონაწილეები, როგორც დაანონსეს, მიდიან რუსთაველის გამზირზე სავარაუდოდ, რადგან როგორც უკვე გითხარით, აქციის მონაწილეთა სიმცირის გამო საბოლოოდ ვერ შედგა მერიასთან გზის გადაკეტვა. აქციის მონაწილეები ახლა ნაწილი ყოველ შემთხვევაში მიდის რუსთაველის გამზირზე, სადაც როგორც მაყურებელმა უკვე ნახა, რამდენიმე მოსწავლე იმყოფება.